მიხარ. ვერ ნათია წუმიკიძე ბათუმიდან. ბათუმიდან. აი ესე დავდგეთა ეს. რა უნდა გააკეთო ნათია? მე სხვათა შორის ვარ მოდელი, მეიქაპ არტისტი და მხატვარი. მე ვიყავი ჩემს შორეულს ახალგაზრდობაში მის აჭარა. მის აჭარა? ვაიმე, მის აჭარასთან უნდა გადავიღო სურათი. აი ესე უტეხი იყავი. მიდი. მიდი საყვარელო. მიდი საყვარელო. გამარჯობა. გამარჯობა. გაგვეცანით თუ შეიძლება? მე ვარ ნათია წულუკიძე ბათუმიდან. მოკითხვა ბათუმს, ნათია, რამდენი წლის ხარ? ოღონდ ასაკს არ გეტყვით. რატო ნათია? მე 33 წლის ვარ, შენ? ა, მაშინ ვიტყვი. მე გეტყვი, ნათია არის 20-ის. 27. დიმადლობა. მე მე ხა, ცოტა შენ 20-ის. ნათია, რა საქმეა? მე ვარ მხატვარი და მეიქაპ არტისტი. ახალგაზრდობაში ვიყავი მოდელი და მის აჭარის ტიტულით მაქვს აღებული. ვაუ! გვირგვინი ედგა. აბა? მის აჭარა 2000 რომელი? 2009. მაგრამ დღეს მიხილავ ცულ სხვა ამპლუაში, რადგან ვარ ვაინერი, ვდებ ვაინერს. ვაინერი რა არის? ვიგებ სხვადასხვა როლებს. აჰა. და ვცდილობ ესა თუ ის მწარე რეალობა გადმოვცე სასაცილოდ. მაგუ, ჩემო სიცოცხლე, როგორ გამახარე შენი დარეკვით. ანუ გათხოვებაზე არ ფიქრო? დღესაც ერთ-ერთი ასეთი პერსონაჟი იქნება, ზემო აჭარელი ნარგიზა. ბევრი გამომწერი ხავთ? კი, საკმაოდ. რამდენი? ვაი, რამდენი და. ნაკარიან? აი მაინც რამდენი, რამდენი, რამდენი? 55000. 55000. შენი არის, დაგიგროვებია. მაგა შენ? მეც. 55000 მინდებარი. თქვენ ხართ ჩემთან ზემო აჭარაში, კოფეზე გადმოსულები და მე თქვენ გეჭორავებით, სანამ ჩემი თვილისელი ბიჭი დამირეკავს და ამ ნარგიზას თავი მოაქვს იმად, რაც არ არის სინამდვილეში. და საზოგადოებაში არის ვეცკი ნატკა. კოფეზე გამახსენდა. ეს ყველაფერი ჩემი ატრიბუტებია. გასაგები მივხვდით. აბა, მზად ხარ? დიახ, მზად ვარ და თქვენ ხართ ჩემთან კოფეზე. კი ბატონო, მოვედით. მოვედით. იმედია რომ მე არ წამომწდელობა ლაპარაკში. ეს ხმაცრი დევინაზო, თქვენმა კონტროლეთ და რომ მე არ წამომწდეს. ორ წუთში დიგირეკავო? დედი, ჩემი კოსმეტიჩკა გეხსნება, ნარგიზი ბედი გეხსნება. ჩიქა რა ვქნა, ჩიქა. თუ რამე გადაიღეთ და რუსიკო შენ დილით ჭამა არ გიყვარს და ჭამე რამე. ვინკ თქვა რომ ქალობა ადვილია ვიტკ? ოი, მე არ მეცინება ჯერ და რა ვქნა. ა, რეკავს, რეკავს. ალა ხათაკ, ჩემი და ქალი და მე ხა ჩილიმზე გამოვედი. Thank you. ოი, მე ეს რაღაცა გული მიგრძნობს. წყალი შემასვით რა ლამაზი ხარო Facebook-ზე ნახე შენი ფოტოებიო. რა შვება? ზღვის ფოტო გამოგიქცევნო? აწახებს. ორი არ უნდა გაჩერდე, არ გაჩერდე. ამ გუგლში ცხონა მე წესი ეს ვერ ნახავდა. რა გაუგზავნო ახლა? ხო რა მოგიყვა ჩემზე? რავი, თავისუფალ დროს ვკითხობ, ძალიან მეყვარს კითხვა. რომელი ნაწარმოები? ოი, მე და დაბიწვი ცოტა. გო, იმ თოკამდე მირეკა და რამე кайციგნი მიხარი და. ოჩქარო რომ მიცდი. რა სახე ხარ გეცინება? შინაგანას. ეს მაკა რა ებჩადის კაცო? იმას გადასოთ. არა, აბა. ღიმილის და დაჭერის გარდა კიდე არსებობს რაღაცები. დიმარი დაწყები. შემაგვიროთ რატო დააჭირე? რა ამან დააჭირა და გაგი. მოგითხარი მე. ძალიან გულშემატკივრობდი მართლა, მართლა გულდაბღუბა, მაგრამ ანუ ეს არაფერი არ იყო, საერთოდ. ნერვიულობა გაქვს. ხო, აი ძალიან ნერვიულობდი პირველი წუთებიდან, შემოსვლიდან, აი ამ წუთამდე ძალიან ნერვიულობდი. მე არ დამიჭერია, მაგრამ დამიჭირეს, მაგრამ არც მე არ დამიჭერია, მაგრამ ვაპირებდი მე ბოლოს თქმა შემი ადრის და აი ძიმა, კარგი რა. კარგი გოგო ხარ. ყველანაირად, მაგრამ საწუხაროდ ამ პროექტში მე ვერ ხედავიქეთ, ალბათ დიდი ნერვიულობის ბრალია. ბაპატიემ, ძალიან გულშემატკივრობდი, ძალიან მომწონს ხარ, მაგრამ მგონია რომ რასაც აკეთებ, აი მეიქაპს ხო მიძახ რომ არტისტი ვარ, მე აი ამას ჯობია ეგ განავითარო ვიდრე აი ეს. მაგამ
ოთხი ბოროტება ჩაიდინა. აესე აჭერდა, აესე აჭერდა. აშკარად ისეთი პოზიტიური გოგო ხარ, კარგი გარეგნობა გაქვს, მაგრამ მეც მიმაჩნია, რომ იუმორი არ არის თქვენი ძლიერი მხარე. ამიტომ მე არას ვამბობ. კარგით, მადლობთ. წარმატებები. თუმცა მადლობა რომ მოხვედი. კარგად იყავთ. Mundi jema. Gaikhare chemu kargo, gaikhare, didi madloba. Imas, imas. Chem ghila vizual, vizualma mokhmogis. Imas, ima monda vizual. Ghila, chem ghilaks Andri, daanebe tav. Andri, rashoche, me davachi. Ne rashu. Ara amatoro gaigon. შენზევით ახარ მეკვევი. არა, აგიმყრეცყავს. არა, შენ მოგე, შენ მოგწოს რომ დაგიტერენ გილაგზე ხელს. ეხლა მომის, არ და შენ გილაგზე არ დააჭი. ეხო კეთი შენ გაერთე ლამაზი ქალით და რო არ დაგვეჭირო უნდა გვეყარო მე არ დავაწერდი მაგრამ გორები და საყონი არ გადავყვან ადამიანის უფლებები ირღვევა მართალი ხარ შენ იქიდან ვერ მოწვევი მაინც ასე რომ შენ შეიძლება მე იქიდან გლანძღავ არიცი როგორ მაგ დააჭერე უბრალოდ აი შენი გადმოვიდა შენ დიმას ღილაკერი დიმას ღილაკერი არ დაგაჭერინებ შენ მოიხსენე დიმა თქვენ ინსტრუქცია არ წაიკითხე ყველამ თავის ღილაკს მიხედოს რა